ვოლდიმირ ზელენსკიმ კი ცოტა ხნის წინ მთელ მსოფლიოს აჩვენა მიხეილ სააკაშვილის დღევანდელი ფოტოები. ავსტრიის პრეზიდენტთან ერთად გამართული პრესკონფერენციის დროს უკრაინის პრეზიდენტმა განაცხადა. საქართველოს მთავრობას აქვს მიზანი მოკლას სააკაშვილის მოწამლეს და ახლა ნელ-ნელა კლავენ. მიმართა საერთაშორისო მედიას უკრაინის პრეზიდენტმა. ზელენსკიმ ყურადღება გაამახვილა, რომ უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილს აწამებენ. საქართველოში სასამართლოს ხდომების პარალელურად საერთაშორისო დონეზე სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხი სულ უფრო რეზონანსული ხდება. ხვალ ევროპარლამენტში საქართველოს მესამე პრეზიდენტის მდგომარეობაზე გადაუდებელი განხილვა დაინიშნა. ინიციატივა მხარდაჭერა დღეს მოიპოვა. მიხეილ სააკაშვილი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში. ლუკა ხაჩიძე მოგვიყვება ვრცლად. და ვოლოდიმირ ზელენსკი ამ ბრიფინგზე იყო ძალიან პირდაპირი და მკაფიო საკუთარ შეფასებებში. უკრაინის პრეზიდენტმა თქვა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება, საქართველოს მთავრობა კლავს მიხეილ სააკაშვილს, რომელიც არის საქართველოს მესამე პრეზიდენტი და უკრაინის მოქალაქე. ავსტრიელ კოლეგასთან ერთად გამართულ ბრიფინგზე ვოლოდიმირ ზელენსკიმ სწორედ მიხეილ სააკაშვილის უახლესი ფოტოების დემონსტრირებით განაცხადა, რომ საჯარო წამების მიზანი არის სწორედ მიხეილ სააკაშვილის სიკვდილი. სწორედ სააკაშვილზე საუბრისას ვოლოდიმირ ზელენსკიმ კითხვა დასვა ქართული ოცნების ხელისუფლების საგარეო კურსთან დაკავშირებით. საქართველო მისი ხელისუფლება ვისკენ არიან ისინი დღეს? ნეიტრალურები არიან თუ არ არიან ნეიტრალურები? რადგან რუსეთი ეპყრობა თავის პოლიტიკოსებს ისევე როგორც დღეს საქართველოს ხელისუფლება ექცევა უკვე არა თავის პოლიტიკოსებს, არამედ უკრაინის მოქალაქეებს. ამიტომ კიდევ ერთხელ, ნეიტრალურები არიან ისინი თუ რუსეთისკენ არიან, თუ უბრალოდ უკრაინის წინააღმდეგ და ასე შემდეგ? მენდომებოდა, რომ პრესა ხედავდეს რა ხდება, უკრაინის მოქალაქის საჯარო წამება. არ განვიხილავს საკითხს, რისთვის დააპატიმრეს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი? რა შედეგები აქვს ამას საქართველოს პოლიტიკისა და დემოკრატიისთვის? ეს მათი შიდა საკითხია. მე ვსაუბრობ უკრაინის მოქალაქის მიხეილ სააკაშვილის დაკავებაზე, რომელსაც ყოველდღე საჯარო დაწამებენ და ვფიქრობ, რომ მათ აქვთ მიზანი მოკლან იგი. მიმაჩნია, რომ დღეს საქართველოს ხელისუფლება, რასაც ისინი აკეთებენ, ისინი მას კლავენ. თქვენ იცით, რომ ის მოწამლეს და ახლა ნელ-ნელა კლავენ. მიხეილ სააკაშვილის უახლესი ფოტოები სულ რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა ანდრეი ერმაკმა. ის ტვიტერზე წერს, რომ ამ ფოტოებს გაუგზავნის ყველა საერთაშორისო პარტნიორს და რომ მიხეილ სააკაშვილი რაც შეიძლება სწრაფად უნდა დაბრუნდეს უკრაინაში. ზოგადად სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით საერთაშორისო ინტერესი ყოველთვის არსებობდა და როგორც ჩანს, მას შემდგომ რაც ჩვენ ვიზუალურადაც ვნახეთ როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ეს ინტერესი კიდევ უფრო გაიზრდება და შესაბამისად გამოხმაურებებით სწორედ ამ ვიდეოკადრების ნახვის შესახებ საუბრობდა რამდენიმე წუთის წინ ევროპარლამენტარი ანაფოტიგა ბრიუსელში პლენარულ სესიაზე. სწორედ მისი იდეა იყო და მან დაარეგისტრირა საკითხი, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ გაიმართოს დებატები. კოლეგებმა მას მხარი დაუჭირეს და შესაბამისად ხვალ უკვე ბრიუსელში ამ საკითხზე დებატები გაიმართება. ამის შემდგომ კი უკვე მომზადდება რეზოლუციის ტექსტი, რომელსაც ევროპარლამენტი კენჭს უყრის მოგვიანებით მომდევნო პლენარული სესიის დროს, რომელიც უკვე სტრასბურგში გაიმართება. All of us were able to see videos. ყველა ჩვენგანს ჰქონდა შესაძლებლობა თბილისის სასამართლოში დისტანციურად ჩვენების მიცემის დროს გვენახა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის კადრები და ფოტოები. ჩვენ ვნახეთ მისი ჯანმრთელობის ძალიან მყიფე მდგომარეობა. ბევრ დოკუმენტში ჩვენ გამოვთქვით ჩვენი შეშფოთება და ვითხოვეთ მისი ჰუმანიტარული გათავისუფლება, რომ მიიღოს შესაბამისი მკურნალობა საზღვარგარეთ. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სასამართლოზე დაადასტურა მსოფლიოში ცნობილმა ნევროლოგმა. ძალიან გთხოვთ, რომ მიიღოთ ჩვენი მოთხოვნა. მიხეილ სააკაშვილმა პოლონელ ევროპარლამენტარს ანაფოტიგას წერილი გაუგზავნა, ასევე მან წერილი გაუგზავნა სხვა ევროდეპუტატებსაც, რომლებიც ხვალ სწორედ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ იმსჯელებენ და დებატებს გამართავენ ბრიუსელში, ევროპარლამენტში. თავარი მოწოდება ამ და მოთხოვნა ამ დებატისა იქნება ის, რომ მიხეილ სააკაშვილი რაც შეიძლება სტრაფად უნდა გავიდეს ქვეყნიდან და მკურნალობა გააგრძელოს უცხოეთში კლინიკაში.